ვიდეო ლაივში. მინდა რომ დღეს ვილაპარაკო საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე, რაც საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში ხდება. თქვენ მოდით ეხლა რა, პირდაპირ გადავალ საკითხზე, რა თემა მინდა გავარჩიო. ამიტომ მოგვიანებით ჩემო მიერ დანარჩენი და გაიგებთ რაშია საქმე. ის ფაქტი, რაც მოხდა, ნათლად წარმოაჩენს დღეს საქართველოში დამყაყებულ პოლიტიკურ მდგომარეობას და საერთოდ რა სიტუაცია ტრიალებს და როგორია დღევანდელი ხელისუფლების შეხედულება ზოგადად საქართველოს მოსახლეობის ცნობიერებაზე და ჩვენს ყოფაზე. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ არსებობს ესეთი ხორცმეტი წარმონაქმნი ვინმე იაგო ხვიჩია, რომელიც თავს პარლამენტარს უძახის და ნუ ივანიშვილის წყალობით ეს თოჯინა, მისი თოჯინა, ოპოზიციური თოჯინა, რომელიც განცხადებულად ამბობს იმას, რომ მომხრე არის ქვეყანაში სიძვის დაკანონების, საქართველოს მოქალაქეების, ახალგაზრდა მოქალაქეების პასუხისმგებლობისგან განეიტრალებას ახდენს, რომ ამბობს, რომ თურმე შეიარაღებულ ძალებში ახალგაზრდებმა არ უნდა იმსახუროს და სამშობლოს დაცვა არ უნდა იყოს პრიორიტეტი მათთვის და კიდე ბევრ იდიოტობებს ამბობს. ამასთან ამის გამოკლებით ის კიდე აცხადებს, რომ თურმე მნიშვნელოვანი საკითხი არის ძალიან, რომ აი ისა წამალთან მიმართებაში მოხდეს ლიბერალიზაცია კანონის. ნუ სერიოზული ხორცმეტი არის ჩვენი საზოგადოებისთვის. მე ვიტყვი, რომ ეს არის ჩვეულებრივი მტერი ჩვენი საზოგადოებისთვის, მაგრამ ვინ მფარველობს ამას, როგორ მფარველობს, ვინ იყენებს ამას, ეგ კიდე ეხლა განხილვის საგნად მინდა ვაქციო. ერთი წუთით მე მინდა რომ ჩავრთო განათება მინდა ჩავრთო და მოკლედ რაშია იცით საქმე? სულ რამოდენიმე დღის წინ აი ეს ნაძირალა სცემეს და ყველაზე დიდი უბედურება რაც არის, ხო, რაც მინდა აღვნიშნო, გახლავთ ის, რომ აი გამოდის და ლაპარაკობს ტელევიზიით, რომ თითქოს ის სასამართლოში არ წავა, თითქოს ის ისეთი მაგარი ბიჭია, რომ ვიღაცას ხელით გალახავს. პარლამენტარი, საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს წევრი, პირველი ენიჯნება სამართლებრივ ნაბიჯებს. მაგრამ ეხლა რა არის, იცი, რა მიგვიყვანა აქამდე ჩვენ თვითონ ერი, რომ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს წევრს ასეთი დამოკიდებულება აქვს ნიჰილისტური, არაფრის მქნელი და არაფრის მთქმელი. რა მაგალითია ეს საზოგადოებისთვის და ზოგადად რასთან გვაქვს საქმე, სად არის პოპულიზმი, მინდა გავარჩიო და სად არის თვითონ ზოგადად სახელმწიფოებრივი მიდგომა და რა ხდება. ივანიშვილმა ყველაფრის თავი და თავი არის ივანიშვილი. ივანიშვილმა შექმნა თოჯინები. მათ შორის მოგეხსენებათ, როგორი თოჯინებიც შექმნა ძალაუფლების დასაკავებლად გარკვეული პარიტეტია საჭირო, რომ ლეგენდები მოყვეს და ზღაპრები დემოკრატიაზე და ნუ ამ კონტექსტში საჭირო იყო იაგო ხვიჩიას პერსონა შექმნილიყო და ნუ გამოარჩია ესენი, ნაცმოძრაობას მიაყენა ამითი დარტყმა თავის დროზე ივანიშვილმა და პლუს ამას გამოიყვანა თოჯინად, მანიპულატორად. რა შეიძლებოდა ამ კაცისგან შექმნილიყო საზოგადოებრივ აზრზე ზეგავლენისა და რაღაცა იმის მოსახდენად, მანიპულაციების მოსახდენად, ხო? შეუქმნა გადაცემა. ჯერ ვერ გაიგებ ეს ჟურნალისტია, პარლამენტარია, ვინ არის ზოგადად, რა წარმონაქმნია. მხოლოდ და მხოლოდ ასეთ როლში შესვლას ხელს მოაწერს ნაძირლები. ნაძირლები ჯერ ერთი, ვინც არ უნდა იყოს მოღალატე, იქნება ეს ნაცმოძრაობის წევრი თუ ქართული ოცნების წევრი თუ ვინც არ უნდა იყოს, მოღალატეს სახელი არ შეცვლია, რაც ქრისტე გაყიდა იუდა მის მერე. მოღალატეს ქვია იუდა გამყიდველი, ყოველგან იდევნება ესეთი კაცი. ამით მე იმას კი არ ვამბობ, რომ ნაცები კარგები და სწორები არიან. უბრალოდ როგორც თვითონ მეთოდებითაც მოქმედებდნენ, ხო? აი იმ საშოში რა, ნაცმოძრაობის საშოში წარმოქმნილი არსება ჩვეულებრივ გახდა ბიძინა ივანიშვილის თოჯინა. და აი ამ თოჯინით, ზუსტად აი ამ თოჯინით. ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო დაკომპრომატება და გავრცელება საპატრიარქოს მიმართულებით თავისი გეგმების, სამოქალაქო საზოგადოების მიმართ, თავისი გეგმებით პუტჩისტების მიმართ, საკუთარი გეგმების და ეს როგორ იწყება, იცი? როგორ იწყება, იცი? ბიძინა ივანიშვილის მიდგომები გამოიყვანს აგერ ხვიჩიას, აგერ იმედის ტელევიზია ყავს, აგერ ვიღაცა ყავს და დაიწყებს რა მოქმედებას. დღეს საქართველოში არის სრული აღრევა საპატრიარქო იბრძვის ხელისუფლებისთვის, ხელისუფლება იბრძვის ტოტალური ძალაუფლებისთვის, ნაცმოძრაობა იბრძვის ხელისუფლებისთვის და დანარჩენი პარტიები იბრძვის თვითგადარჩენისთვის. ანუ პოლიტიკურ ზეგანზე ტივტივისთვის. და რა ხდება? ხდება ის, რომ დღეს საპატრიარქოში ეგენი აი უმრავლესობა რა თქმა უნდა ამათი იღებენ დავალებებს რუსეთის ფედერაციიდან. ნუ არის ეხლა სასიხარულო ფაქტია თუ გულსატკენი ფაქტია ჩვენი ისტორია და ამას ვერ გავექცევით ვერსად, რომ თავის დროზე საქართველოში სერიოზული ფეხი ქონდა ამ უწყებებს, საბჭოთა კგბ-ს უწყებებს და რა თქმა უნდა იმან დაიტოვა თავისი ნომენკლატურა იქ და დღეს მანიპულაციას ახდენს ამით, როდესაც ხელისუფლებაში რაღაცა არასწორად მოხდება, ყოველთვის ხდება საპატრიარქოთან ან განიჯვნა ამ პროცესების, რაც რუსული ინტერესების საწინააღმდეგოდ ხდება, ან დაპირისპირება ამ ყველაფრის, ამიტომ იქ რაღაცა ეს ფაქტი ვერ შეჯამდნენ, ვერ გაიყვეს და დაიწყეს დემონსტრირება საკუთარი ძალაუფლების და ძალის. ამიტომ ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ შეახსენოს იქ ილია მეორეს რეალობაში ისტორია, ქვეყნის ისტორია ბრჭყალებში, ეგრეთ წოდებული ისტორია, ვინაა, როგორაა, რანაირად არის და ასე შემდეგ და მოიყვანეს აგერ ხვიჩიას ეთერში და დასვეს ქრისტე წამალაიძე, რომელიც სრულიად გამსახურდიას თანამებრძოლი იყო, მის სასულიერო ვითარებაშიც იჯდა, მისი მოძღვარიც იყო სხვათა შორის ზვიად გამსახურდიას გარკვეული პერიოდი და გარკვეული ისტორიის მატარებელი ადამიანი ნამდვილად არის. ეხლა რა არის, იცით, თუ ვინმეს გონია, რომ იაგო ხვიჩია არის ის პიროვნება, რომელსაც შეუძლია საქართველოს ისტორიაზე ილაპარაკოს, მის დაბადებაზე ილაპარაკოს, მის ყოფაზე ილაპარაკოს, მის მომავალზე ილაპარაკოს, ის უკვე ჩადებულია სერიოზულ პრობლემაში და ის უკვე ზის სერიოზულ პრობლემაში, მაგრამ ფაქტი ხო სახეზეა რა, ქრისტეფორე წამალაიძეს რო არ ელაპარაკა საპატრიარქოზე რა რანი იყვნენ ესენი, რას ჩადიოდნენ, ნუ პიდარასტია, გარყვნილება, მამაძაღლება, მოქრთამვა, მკვლელობის ორგანიზება თავისთავად რა ქრისტეფორე წამალაიძეს რო არ ელაპარაკა ეს არ ვიცოდით რა ციანიდი მაგათმა არ მოხარშეს საპატრიარქოში რა საპატრიარქო არ ითვისებს საზოგადოების თანხებს და არ ჭამს და მილიონერები არ გახდნენ, იქ ჯიპებით არ დადიან და გაღატაკებულ მოსახლეობაში სხვა ფენად რო წარმოიქმნენ საერთოდ და არც ერთ ნაბიჯზე არ უდგანან ერთს 2 800 000 კაცია ქვეყნიდან განდევნილი და მხოლოდ ესენი გრძნობენ იქ თავ კარგად რა ნუ ამაზე ახლა დეტალურად ამის ყველაფრის ჩაღრმავება იქნება სერიოზული ჩიხში შეყვანა ამ საუბრის, იმიტომ მე დღეს არ მსურს მაგათ საეკლესიო პოლიტიკაზე ვილაპარაკო, საეკლესიო ნაკლებად, საპატრიარქო პოლიტიკაზე ვილაპარაკო, მაგრამ ქრისტეფორე წამალაიძემ ამ იდიოტის ეთერში ილაპარაკა ჩვეულებრივ ფაქტებით, ვინ პედერასტიისთვის იყო დაჭერილი საბჭოთა კავშირის დროს, როგორი იყო საბჭოთა კავშირის მოდგომა, როგორი იყო საბჭოთა პოლიტიკა, საერთოდ რელიგიური საბჭოები როგორი იქმნებოდა, რომელიც იყო კგბ-სთან ასოცირებული ჩვეულებრივი ორგანიზაციები და მათ შორის კგბ-ს ესეთი ორგანიზაციები არ ყავდა მხოლოდ და მხოლოდ მართლმადიდებლურ რელიგიაში. იქ მუსულმანურ მიმართულებაზე, მუსულმანურ ქვეყნებში კიდე თავისი წარმომადგენლები ყავდა და ისინი აჯამებდნენ თავიანთ ინტერესს საბჭოთა კგბ-ს პოლიტიკის მიხედვით, რაც აწყობდა იმ შემთხვევაში იმ გეოპოლიტიკურ სამწყსოს. და ილაპარაკა ქრისტეფორე წამალაიძემ ამ გარყვნილებებზე რა და მიდგომაზე, რა თქმა უნდა, პირველი პირის, ეკლესიის პირველი პირის მიდგომებზე და როგორ აღმოჩნდა განკვეთილი, როგორ აღმოჩნდა განრიდებული ამ პროცესებიდან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ილაპარაკა აგენტურაზე და ნუ არავის არ უნდა უკვირდეს, რომ საბჭოთა კავშირს ყველაზე ძლიერი სადაზვერვო სამსახური რაც ყავდა, ნუ ვლაპარაკობ ამას, იმიტომ რომ ნუ ეს არის ჩვენი ყოფა არის, ჩვენი ყოფა არის ეს არის ჩვენი ყოფა, ის ნომენკლატურა, რომელიც გადმოვიდა დარჩა, ეს არსად არ წასულა, ხო? ის ჩვეულებრივ მოდის და მოდის დღემდე და გვტკენს, ის ჩვენ ყველას გვტკენს, იმიტომ რომ დღეს ეგრეთ წოდებული საპატრიარქოს პოლიტიკის გამო. აი ეს ნადზირლები, ნაცები და მასთან აფილირებული ძალები ჩვეულებრივ დისკრედიტაციას უკეთებენ, მცდელობა აქვთ ეკლესიის და მორწმუნეების და ქართველი ერის სულიერი მიწამისის დისკრიმინაციის და დისკრედიტაციის. და სწორედ ეს იწვევს ამას ასეთი თვალში საცემი გადაგვარებები, ამიტომ ნუ შეახსენა ამითი ახლა ილია მეორეს და მის გარემოცვას, რომ თქვენ ესა ხართ. ივანიშვილმა გააკეთა ეს ჩერეზ ხვიჩიას ენით. და ნუ ყველამ კარგად იცით, კაცი, რომელიც წამებულად აღესრულა ქვეყნის პირველი პრეზიდენტი საქართველოსთვის, ივანიშვილს, მისი უფროსი შვილი კოკო გამსახურდია დანიშნული ყავს ახლა საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორად. მე არანაირი საწინააღმდეგო არა მაქვს ამ ფაქტთან, იმიტომ რომ პირდაპირ ვიტყვი, კოკა გამსახურდიაზე სუფთა კაცი იქ არ მისულა საქართველოს დაარსების დღიდან, სახელმწიფოებრიობის მოპოვების დღიდან. ეს უნდა ითქვას, ეს უნდა ვილაპარაკოთ. ეხლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ფაქტია რა. მანამდე კოკა გამსახურდია სანამ მივიდოდა იქ, მეტრაკეების და პროჭების მეტი არავინ არ იჯდა იმაში, რა ქვია, ბიბლიოთეკაში. მაგრამ ივანიშვილის პოლიტიკა ასეთია, ერთი ძმა დანიშნა თანამდებობაზე იქ და მეორე ძმა დაინვალიდა, ცოტნე გამსახურდია. ცოტნე გამსახურდიას მიმართებაში რაც არის მომხდარი, ეს არის ბიძინა ივანიშვილის პასუხისმგებლობა, არ თუ გაირკვევა ეს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცოტნე იყო ისეთი კაცი, რომელიც მამამისის სულის პატრონი იყო, მისი იდეების მიმდევარი ბოლომდე, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ დისიდენტური ცხოვრებით მაცხოვრებელი კაცი იყო და ის არ ეგუებოდა, რა თქმა უნდა, ამ ოლიგარქიულ სისაზიზღრეს და ურტყამდა ამ ხელისუფლებას რა და საზოგადოებასთან იყო ახლოს, იმიტომ არავის არ ჭირდებოდა ესეთი ადამიანი პრეზიდენტის შვილი დისიდენტური სისხლით და ნუ ჩაძირეს რა, დაინვალიდეს და გამოიყვანეს მდგომარეობიდან. ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა ის, რომ ერთი ძმა იქ დანიშნა, ერთი ძმა დაინვალიდა, მოთამაშეები აქუზით, წამალაიძე იქ დაუჯინა ეთერში, ელაპარაკება ხვიჩიას და წამალაიძის ენით საპატრიარქოში კიდე სისაზიზღრეები ხდება. მე მინდა გითხრათ, სათითაოდ მინდა გითხრათ, რაც მოყვა ამ ფაქტებს. გამოვიდა ხვიჩია, დაახლოებით ამ ეთერიდან ერთი კვირაც არ არის გასული და ნუ გალახული, ნუ პირდაპირ გეტყვი, ჩაპიზდული, აი ამათ ენაზე გეტყვით, გასაზიზღრებული, იქ რაღაცა კონფერენციებს მართავს, გრიგოლიების ეთერში ზის და ყველაზე მეტი მიუღებელი რაც არის, თავი გამოყავს ერნესტო ჩე გევარად. და თავი გამოყავს მაგარ მუჟიკ ბიჭად, რომელმაც თურმე 90-იანებში იცოცხლა და იცხოვრა და თურმე საკუთარი ხელით იცავდა თავის კაცობას და თავის რომელი კაცობის დამცველია ეს გამოკლევებული ივანიშვილის ხურდაში გაყიდული ნაბოზვარი. ნაბოზვარი. აი ძალიან რთულია ახლა აქ სხვა ეპითეტები მონახო, როცა უყურებ კუკლას, შემოკვდებულ კუკლას და ეს კუკლა ადგება და იმას გმირად გისაღებს თავს და გელაპარაკება, რომ ესეთი ვაჟკაცი ბიჭია და ლეგენდა დაიდგა, როგორ იცით, რომ თითქოს იქ ჯარის თემაზე იყო ვიღაცა მისული, რომლის ძმაც გაამგზავრა მერე ამერიკაში და თურმე აი ამ ჯარის თემის გამო შეწუხებულა ვიღაცა და ხელი მოურტყია იმაზე, რა ქვია, იაგო ხვიჩიაზე. მე გეტყვით თქვენ რაში არის სინამდვილეში საქმე, ჯარის თემის პრობლემა, რომ საერთოდ ძირს უთხრიან საქართველოს უსაფრთხოებას, ეს ცალკე პრობლემა არის. ხელისუფლება ამას აკეთებდა, რა თქმა უნდა, შეთანხმებით ნაციონალური მოძრაობის ამ მომხრე ძალასთან, პროაქტიულ ძალასთან. ზუსტად ეს იაგო ხვიჩია იყო ბატონებო, რომელიც უშიშროებასთან ფულს ყოფდა ეგრეთ წოდებული გირჩის თავისუფლების რაღაცა საფარქვეშ მიღებული ორგანიზაციით და ახლა აპირებენ, რომ ეს ფაქტი გადამალონ, რომ თითქოს სინამდვილეში რა მოხდა, იცით? საპატრიარქომ განახორციელა თავისი ჩვეულებრივი აქცია, ძალადობრივი აქცია და ნუ იმის გულისთვის, რაც ალაპარაკა ხვიჩიამ წამალაიძეს, გაარტყეს ხელი, მოუტყნეს დედის ტრაკი. საქართველოში ასეთი უბედური რაღაცა გვჭირს რა, თანმიმდევრობითი პასუხისმგებლობა როგორ დგება, იცი? ივანიშვილი იყენებს იაგო ხვიჩიას, საპატრიარქო იყენებს ლევან ვასაძეს, იაგო ხვიჩია იყენებს წამალაიძის სიმართლეს სალაპარაკოდ და ესე ყველა ყველას იყენებს, ყველა ყველას ხოცავს და საბოლოო ჯამში ქვეყანას არაფერი არ ადგება, იმიტომ რომ ქვეყანასთან მიმართებაში გაღებული სიმართლე არ არის ეს. ქვეყანასთან მიმართებაში გაკეთებული სიმართლე არ არის ეს. ეს არის პირადი ინტერესებისთვის ინტრიგნულად გამჟღავნებული ნაძირლული რაღაც ისა რა ქვია არაფლის მომცემი აქცია უშიშროებაში დაგეგმილი ჩვეულებრივი აქცია, რომელსაც ჩემო კარგებო გულახდილად გეტყვით რა, არანაირი შედეგი არ მოყვება გარდა იმისა, რომ დაიწყება საზოგადოებაში ერთმანეთის დაჭმა და ერთმანეთის ავტორიტეტის დაწევა. მე რა მინდა ეხლა რომ ვთქვა რა. გამოდის ხვიჩია და ლაპარაკობს, რომ მე არ ვენდობი მურუსიძის სასამართლოს, კი ბატონო. ნუ ამ იდეაში მე ხვიჩიას აბსოლუტურად ვეთანხმები, მაგრამ რა არის, იცით, იმდენად ცუდად დადგმული სპექტაკლია, ისიც კი არ უნდა აღიაროს, რომ იმის გამო, რაშიც ფული აიღო ხვიჩიამ, ის მოხვედრილი ხელი ალალია მისთვის. და ფულს ეს იღებს ჩვეულებრივ ბიძინა ივანიშვილიდან არანაირი. თქვენ ახლა გეგულებათ საქართველოში კაცი, რომელიც იაგო ხვიჩიას ინტერესებს მირყვება? წარმოუდგენელია ხალხო, ეს არის ჩვეულებრივი ნაძირალა, რომელიც ხუთ სიტყვაში ამბობს ოთხ სიტყვას თავისი პოლიტიკური იდეის თვითლიკვიდაციისკენ. ჩვეულებრივ კაცი არის პარლამენტის წევრი და ამბობს იმას, რომ არა, მე სასამართლოში არ ვუჩივრებ, მურუსიძის სასამართლოა იქ, მე თვითონ ვიძალადებ. მე თვითონ გავლახავ, მე თვითონ გაუსწორდები, მე 90-იანებში ნაცხოვრები კაცი ვარ. აი ესაა პუტჩიზმის შედეგი, ესაა პუტჩიზმის შვილები. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სახელმწიფო თუ გვინდა ბიძია გვქონდეს, თუ გვინდა რომ ვარსებობდეთ შემდგარ რაღაც საზოგადოებად, ხო? არავის არ აქვს ძალადობის განხორციელების უფლება, იქნება ეს ხვიჩიას მიმართ თუ ხვიჩიასგან დაწყებული ძალადობა. ძალის გამოყენების ლეგალური ავტორიზაცია აქვს მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს. წესიერ საზოგადოებაში ძალის გამოყენების უფლება უნდა ქონდეს სახელმწიფოს. სად არის სახელმწიფო? ხვიჩია სასამართლოში არ მივა და არ მისცემს ჩვენებას. მე ვეთანხმები, თუ არ მივა და არ მისცემს ჩვენებას. აი ეს სრული ფარსია, რომ თურმე მას რო ხელი გაარტყეს, ვიღაცის მომავლის დამარხვა არ უნდა, იმიტომ რომ ხვიჩია იმნაირი კაცია, თავის ტყავიანად შეჭამს ნებისმიერ საკუთარი მიზნების გულისთვის. სხვანაირად ეს რო ასეთი არ ყოფილიყო, იქ თანამდებობაზე ვერ იქნებოდა, პარლამენტში ვერ მივიდოდა. პარლამენტის წევრად კი არა, უშიშროება პარლამენტში არ შეგიშვებს საკომიტეტო სხდომაზე თუ შენ სიმართლის ლაპარაკი გინდა. ერთხელ შეაღწევ, ორჯერ შეაღწევ, მესამედ ვეღარ შეაღწევ, უბრალოდ შენ შენზე არ დაუშვებენ საბჭოს და ვერ მოხვდები იქ. როგორ გაიარა ხვიჩიამ ესეთი პოლიტიკური გზა ივანიშვილის საცვალში, რომ იგზის და დღეს ამის დემონსტრირებას აკეთებს. და ყველაზე დიდი პრობლემა კიდე რა არის, იცი? საპატრიარქო, რომელიც აბსოლუტურად გამიჯნულია ქრისტეს იდეას და მორალს და ძალადობრივი აქტებით გამოირჩევა. ჩვეულებრივ ტერორიზმია ეხლა ესენი რასაც აკეთებენ, მნიშვნელობა არა აქვს ამას. ქრისტიანულ მორალში ვიღაცის ცემა, ვიღაცის განადგურება, ვიღაცის გალახვა, თუნდაც ძირის წამება იყოს ეს, ხო? არ მოსულა, არ არის ეს ცოდვად ითვლება ვიღაცაზე ხელის აწევა. აი მე ვამბობ, აი თამამად ვაცხადებ იმას, რომ მე გამივლია ეს ეტაპები, მე ყოფილვარ ფიზიკური ძალადობის მსხვერპლიც, ჩემ ქვეყანაში სიმართლის მსხვერპლიც და კი, რა თქმა უნდა, ჩემ საქმეში ტრიალებდნენ საპატრიარქოს წარმომადგენლები, მღვდლები მიგვარებდნენ საქმეს, მე უნდა შემეტანა სახელმწიფოში საჩივარი ამის გამო თუ არ უნდა შემეტანა და მორგოშიები და ვინ არ იყვნენ ამ ყველაფერში ჩაძირულები, რომ ოღონდ ეს არ უნდა გამეკეთებია. ტომარაძე ჩვეულებრივ სამსახურის უფროსის ის რო არის, რა ქვია, ჯაღმაიძე იმისი ბოზია. ანალოგიური მის საცვალში ცხოვრობს მორგოშიაც. და ეს პატარა ოლიგარქები, პატარა ვირთხები, რომლებსაც ელემენტარული ფული ჩაუგდეს ჯიბეში და პოლიტიკური პარტიები შეაქმნევიეს და ვითომ ოპოზიციური სიტყვით გამოდიან, სინამდვილეში არიან ჩვეულებრივ ხელისუფლების დაქირავებული მეძავები. და დღეს აი ეს ხვიჩია რომ გამორბის და ლაპარაკობს იმას, რომ აი ასე ვიზამ, ისე ვიზამ, ეს არის კიდევ ერთხელ ნათელი მაგალითი იმისი, რომ სახელმწიფოში არის ტერორისტული პოლიტიკა. ტერორისტული პოლიტიკა. როგორ კაცო, პარლამენტის წევრი ხარ. ჟურნალისტი ხარ, ტელეწამყვანი ხარ, საზოგადოებასთან ურთიერთობ და. ხელი მოგარტყეს თუ მოგხვდა და გამოდიხარ და აცხადებ, რომ იცი რა, მე ახლა კი მომხვდა ეს აქ, მაგრამ ჩემთან ოფისში მუჭი ყველას ტკივა, იმიტომ ჩვენც მაგრად გავლახეთ ისინი. შენ პოლიტიკას რო აწარმოებ, კაცი რო გქვია და პარლამენტის წევრი ხარ, შენ გაქვს პასუხისმგებლობა შენ საზოგადოებრივ ქცევაზე. შენ საზოგადოებრივ ქცევაზე. მე ახლა ილიას 1000 წელი ვერ შევადარებ ამ ნაბიჭვრებს, მაგრამ როგორ მოიქცა ილიას მეუღლე, როგორ მოიქცეოდა თვითონ ილია? ხელის დამრტყმელებთან მიმართებაში კი არა, ვინც ტყვია ესროლა ილიას. აი რისი მორალი უნდა გვქონდეს ჩვენ და ამათ რო შეეკითხო, ილია ლიბერალი იყო და ილიას პოლიტიკის საფუძვლებზე ცხოვრობენ ესენი. და გუშინ გვიმტკიცებდა, რომ აი არა, იცი რა, მაგრად გალახავს და დამიჯერეთ რა, იაგო ხვიჩია არ არის ის კაცი, რომ ვინმეს მოერიოს. და ფაქტი სახეზე არის. თორე იაგო ხვიჩიას რო შეძლებოდა ვინმეზე ხელის გარტყმა და ვინმეს დაჩაგვრა და მორევა, დღეს ამ მდგომარეობაში არ იქნებოდა. ჩვეულებრივ სიტყვით მეომარია, პოლიტიკური პროაქტივისტი ბიძინა ივანიშვილი საცვალო კია გამოსული აქ და ტლიკინებს იმას, რომ ამას გააკეთებს და იმას ესაა პრობლემა, რომ იაგო ხვიჩია ლაპარაკობს პარლამენტის წევრის სახელით, უმაღლესი საკანონმდებლო ინსტიტუციის წევრის სახელით და ესაა პრობლემა თუ არა, ის კი არ არის პრობლემა, რომ იაგო ხვიჩია ყლეა. ეგ ყველა მიცის იაგო ხვიჩია ვინც არის. პრობლემა ის არის, რომ ის არის სახელმწიფოს და უმაღლესი ეშელონის საზოგადოების წევრი. ეს არის პრობლემა, ამაში მდგომარეობს. გააკეთა პარლამენტარმა ის განცხადება, ხო, მე ვიძალადებ. რეაქცია სახელმწიფო უწყებებს, პოლიციას არა აქვს. ჩვეულებრივ რა გახდა, იცი, სახელმწიფოში ძალადობა გახდა ჩვეულებრივ მოსული პონტი ოღონ გააჩნია შენ თანამდებობას, თორე მალე ისე იქნება, შეიძლება ფული გადაიხადო და ვინც გინდა ის მოკლა ამ ქვეყანაში, კაცო. მე ხა როგორ უნდა მოქცეულიყავი? მე არ ვიყავი პარლამენტის წევრი, გულახდილად გეტყვით რა. პარლამენტში რაღაცა სხდომებზე ვიღებდი მონაწილეობას მანამდე, სანამ უშიშროებამ არ ჩამიკეტა იქაობის კარი, თორე მე რო თავზე დამესხნენ, ნამდვილად გეუბნებით თქვენ, მე მქონდა იმის შესაძლებლობაც, როგორც მაშინვე და ასევე მის მერე მე ამ ნაძრილებისთვის პასუხი გამეცა. თავი რატო შევიკავე, იცი? თავი შევიკავე, იმიტომ რომ ის საქმე, რასაც მე ვემსახურებოდი, არ მომხდარიყო მისი დისკრედიტაცია, იმიტომ ეს იყო სახელმწიფოებრივი საქმე. ვიღაცის კორუფციაში მხილება, ვიღაცის ნეპოტიზმში მხილება, ვიღაცის პროტექციაში მხილება, ამათი ცოდების, ბიძაშვილების, ნათესავების, ახლობლების, რა ვიცი, ყველას, სადაც ულპებით, რაც გვჭირს, ხო? და ეს რო ამის საქმე დისკრედიტაცია არ მომხდარიყო, რომ ვიღაცას არ ეთქვა ეს მოძალადე, ეს შურის მაძიებელი, ეს ხულიგანი. მე ეს დარტყმა ჩემ თავზე ავიღე. ავიღე. როგორ შევირიგე, ეგ კიდე სხვა საქმეა, მაგრამ მე ფიზიკური ექვივალენტით არ დავაბრუნე პასუხი. და ეს პარლამენტის წევრია, ეს დედამოტყნული და გამოსული იმას იძახის გალახული, ჩაპიზდული. იცი რა, მე ეს არ იყო უშიშროების ჩასაფრება, ეს არ იყო საპატრიარქოს გამოგზავნილი პირი, არა, ეს უბრალოდ გამოყლებებული ტიპი იყო, რომელმაც მე ხელი დამარტყა. აი ესე, ვითომ ქუჩაში დგანან რა. მე არ ვიცი ახლა ხვიჩია 90-იანებში და 80-იანებში როგორ იყო საერთოდ იმ სამყაროსთან, რასაც ქვედა ეშელონის საზოგადოება ქვია, მაგრამ მე 90-იან წლებში ნამდვილად გავიზარდე ისეთ სივრცეში ქუთაისში, სადაც იყო რა ეს დაპირისპირებები. მძიმე დაპირისპირებები სადაც იყო. და იაგო ხვიჩია იმ საზოგადოებაში გულახდილად გეტყვით, რომ ერთი საათი ვერ იცხოვრებდა თავისი მორალით და ფიზიკური თუ გონებრივი თუ კაცობრივი შესაძლებლობებით. არ არის ხვიჩია ის კაცი, რომ 90-იანი წლების საზოგადოება ისე დააკნინოს, რომ აი ესე ხელისაკვრით ილაპარაკოს მასზე. და გამოდის ეხლა ვითომ ის მყავდეს, რა ქვია, კუბის რევოლუციური ლიდერები რო იყვნენ და უტევდნენ ასე ხელისუფლებას და მე ამას ვიზამ და მე იმას ვიზამ და კომენდანტე და რაღა სირობაა ეს მაგარი რა. ამის მიღება, ამის გაправება იმაზე მეტი კრიმინალია, რაც ხვიჩიას ჩაცხეს სახეში და გალახეს იქ რა. შენ თუ პარლამენტის წევრი ხარ, უნდა გამოხვიდე და უნდა თქვა, რომ მოხდა არასწორი დამოკიდებულება, ვითხოვ ამის გამოძიებას რატო იყო, მაგრამ რას მოითხოვს? ივანიშვილის ტრაქში მაცხოვრებელი გნიდა. ჯერ ბიჭო კაცი რო იმას მოაწერ ხელს, რა ქვია, რო და იტყვი რომ ქვეყანაში ბოზობა დავაკანონოთ. კაცი რო იმას მოაწერ ხელს, რომ წამალი გავხადოთ მისაღები და ამას დაარქმევ ნოვატორულ გეგმებს, ხო? და პოლიტიკოსს დაგიძახებენ შენ ჯერ მართლა ბიძინა ივანიშვილის სულ დედა მოვტყან რომ შენ უფლება მოგცა პოლიტიკოსად იწოდებოდე შენ პიდარასტო შენ. და მერე მეორე იმისი ვინც შენ ტელევიზიას და ეთერებს გაძლევს რომ საზოგადოებასთან იურთიერთობო. აი ესეთი იმითი გეტყვით მე ბოდიშ ვიხდი აქამდე დრო არ მქონია მაგისი არ მქონია მაგის სიტუაციაზე რომ ანალიზი გამეკეთებინა. უბრალოდ მე რა არის, იცი, ამ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ იმას, საით მივდივართ, საით მივექანებით. და მივექანებით აბსოლუტურად არასწორად, იმიტომ რომ იაგო ხვიჩია გავიგეთ ვინ არის, მაგრამ საპატრიარქო, რომელიც იქედან დგას, მზად არის შურისძიებით აღსავსე ვიღაცას ხელი დაარტყას იმისთვის, რომ მისი ღირსება დაიცვას. ქრისტე ასე იქცეოდა? ბიჭო, თუ გირტყამენო, თუ გდევნიანო, თუ განადგურებენო, თუ გამცირებენო, ნეტარი ხარო, შენ უფალი გეუბნება და საპატრიარქოში რაღაცა ეს მორალი არ იძებნება დღეს. საპატრიარქოში იძებნება დღეს ყანდურიზმის მორალი, ვიღაცაზე შეტევა, ვიღაცაზე ხელის დარტყმა, ვიღაცაზე სულში გადაფურთხება და ფაქტიც სახეზეა, აგერ სადამდე მივედით, არა ერი, არა სახელმწიფო, არა საპატრიარქო, არა სულიერი მდგომარეობა, არა საზოგადოება. და ნოლი სახელმწიფოში წესრიგი. აბა ბიჭო, მოქალაქემ როგორ უნდა იფიქროს? ჩვეულებრივმა მოქალაქემ, რომელიც არც პარლამენტის წევრი არ არის, არც ძალოვანი უწყებების წევრი არ არის, აბა როგორ უნდა იფიქროს? ანუ ნებისმიერს შეუძლია მივიდეს და ცემოს იარაღი ესროლოს, თუ პარლამენტის წევრს თუ ასე ექცევიან, ხო? ასე დაალილავონ, დაალურჯონ, იძალადონ და სახელმწიფო დუმს. გამიგე? მე ყველა მხარეს ვლაპარაკობ ამას რა. ყველა მხარეს უთითებ. როგორ უნდა იფიქროს ჩვეულებრივმა მოქალაქემ ამაზე? ჩვეულებრივმა მოქალაქემ როგორ უნდა იფიქროს ამაზე? მე გეტყვით, რომ არსებობს სერიოზული ნიჰილიზმი, სერიოზული ნიჰილიზმი არსებობს და ამ ნიჰილიზმს საზოგადოებაში ვერავინ ვერ უშველის თუ არ მოხდება სერიოზული რადიკალური ცვლილებები. მე მომხრე ვარ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ელიტა, სახელისუფლებო წარმონაქმნი, როგორც არის ივანიშვილი თავისი ოლიგარქიული გავლენებით, ხო, და ავტოკრატიული მიმართულებით, რომ თავიდან ბოლომდე შეიცვალოს რა. თავიდან ბოლომდე ბრუტალური გზით შეიცვალოს. ქვეყანაში უნდა მოხდეს სასამართლო რეფორმის, ეკონომიკური რეფორმის, პოლიტიკური რეფორმის ერთხელ და სამუდამოდ რევოლუციური გზით დასრულება. წარმოუდგენელია ერმა იაროს ასეთი ლიკვიდაციური გზით, თვითლიკვიდაციური გზით რო ასე იაროს რა. აგერ ერთი ბატონი წერს, რომ დატო ცოტნე გამსახურდია ცემეს თუ როგორ დააინვალიდეს. როგორ დააინვალიდეს და იმ პუტჩისტებმა, რომლებმაც ზვიად გამსახურდიას მოუწყვეს გადატრიალება და შემდეგ დახვრიტეს ეს ადამიანი. ზვიად გამსახურდია თუ ვინმეს გონია რომ თავის სიკვდილით მოკვდა ან ზვიად გამსახურდია ეს კაცი იყო რომ თავში ტყვია აიღო და მიიხალა, ვაი თქვენს პატრონს. ზვიად გამსახურდია ჩვეულებრივი მსხვერპლია პატრიოტიზმის ქვეყანაში. და ნუ რა თქმა უნდა, როგორც ავხსენი, უშიშროებას ეხლა ვინც არის მოსული ჩვეულებრივ ხელისუფლებაში, ესენი არიან კგბ-ს ერთ-ერთი ატდელის ის ნაბიჭვრები რა. არ აწყოდათ, რა თქმა უნდა, ესეთი კაცი და გამოიყვანეს მწყობრიდან ეგრეთ წოდებული სიუჟეტებით და თეატრებით და დამდგარან იქ და სიმართლეს მალავენ. არ დაიმარლება ეს სიმართლე. ბევრი მტრები ყავდა ამ კაცს და მოიშორეს და ივანიშვილმა მერე ვითომ მისი მკურნალობის თანხები გადაიხადა და მადლობა ბიძინას იქ მეორე მესამე ძმა უძახის და ეფერება ამას და უშიშროება ჩარეული კიდე არ მინდა ვილაპარაკო ვიღაცის ოჯახში, მნიშვნელობა არ აქვს პრეზიდენტი ეს ოჯახი იყო თუ ვისი ოჯახი იყო, მაგრამ ძალიან. რთულია საზოგადოებისთვის მიიღოს ასეთი დაშლილი სიმართლე, როცა ერთადერთი სიმართლე არსებობს მარტო ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკური მახინაციის სათავეში და მისი თეატრალური წარმოდგენები. ყველასთან მიმართებაში, ვინც სიმართლეს ლაპარაკობს, ყველაზე დიდი პრობლემა ის ხდება, საერთოდ მისთვის და მისი რეჟიმისთვის. ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს ამას, ცოტნე გამსახურდია იქნება, დავით ნემსაძე იქნება, სხვა იქნება თუ სხვა იქნება, თუ ის გადავა გარკვეულ ზღვარს, რომელიც ამ ხელისუფლებას დაფილტრავს, ჩვეულებრივ მიუდგება ხელისუფლება პაბლო ესკობარის მეთოდით რა. განადგურება, ტოტალური განადგურება, იქნება ეს დაინვალიდების გზით, იქნება ეს მკვლელობის გზით, იქნება ეს პატიმრობის გზით, თუ მნიშვნელობა არ აქვს ამას რითი იქნება. მთავარია მიზანი იყოს მიღწეული. შედეგი უნდა დაიდოს ბიძინა ივანიშვილის ბინძურ სანაგვეზე. აი ეს არის სიმართლე. სიმართლე. და თუ არ გინდათ ახლა ეს სიმართლე აღიქვათ, მაშინ მოусმინეთ იაგო ხვიჩიას და იყლაპეთ ეს სიცრუე და ეს სისაზიზღრე რაღაცა და ჯერ ერთი რომელი ჯარის იმა რეფორმაზე ლაპარაკობს იაგო ხვიჩია, ჯარში უმსახურია, მეომარია, სამხედრო სავალდებულო სამსახური გაუვლია, მართლა ამ სახელმწიფოს მოუტყან დედისტრაკი, რომ აი ეს იყავთ დაყოფილი საზოგადოება, ალასანიაშვილი აქეთ, იაგო ხვიჩია იქეთ, ბერა ივანიშვილი აქეთ, გომილაურიშვილი იქეთ, სესიაშვილის შვილი იქეთ, ლელა ჩიკოვანის შვილი აქეთ, ეს ელიტარული ბოზები, ბიჭო. არავინ არ მიდიოდა სამხედრო სავალდებულო სამსახურში, ალასანიამ გაუშვა ბოლოს მისი შვილი, ვითომ იქ რაღაცა კაპანაძის ნიფხავში გაატარა მთელი ეს პერიოდი, რომ თითქოს იქ სავალდებულო მოიხადა, ამის პროჭმანდალა დედა მოუტყან, ამის მისი ცოლი მინეთს რო აკეთებ, მისი ცოლის და მინეთს რო აკეთებდა საგარეო საქმეთა სამინისტროში, აი ეს მორალი ხართ თქვენ, ეს ადამიანები ხართ თქვენ ისეთ და მოუტყან. და თქვენ უნდა ილაპარაკოთ სახელმწიფოში რაღაცა სერიოზულზე და იმაზე და იმაზე და იმაზე. წესიერ ქვეყანაში, ხო? სამხედრო სავალდებულო სამსახური ჩვეულებრივ ხდება სოციალურ ფენებს შორის ეგრეთ წოდებული ლიფტი. კი, ხდება, იმიტომ რომ აი ამ სამსახურში მდიდრის და ღარიბის შვილი შეიძლება მინისტრის და სოფელში მყოფი გლეხის შვილი ერთ ყაზარმაში, ერთ სოციალურ გარემოში აღმოჩნდნენ. და ჩვეულებრივ ეს იწვევს ურთიერთობას, ეს საზოგადოებას ამყარებს. მაგრამ როგორ შეიძლება ჯარში წავიდეს მინისტრის შვილი? აგერ ახლა გუშინ წინ მინისტრად რო იჯდა ის გამოსირირებული ვიღაცა ივანიშვილის პლასტიკური ბარათების მბეჭდავი, ისე იცვლებიან ეგენი და ისე მიდიან, როგორც ივანიშვილის ტუალეტის ქაღალდები რა, გვარსაც კი ვერ დაიმახსოვრებს, გვარსაც კი ვერ, ჯუანშერა, ვიღაც გამოყლევებული ჯუანშერა რო ყავდა, 9 შვილი თუ 8 შვილი ყავდა და ერთი არ იყო ჯარში ნამყოფი და თავდაცვის მინისტრი იყო ამერიკაცი. ახლა ვიღაცა ჩიკოვანი მოვიდა, ალასანიას ტრაკში ნამყოფი როჟა. ხო და ჩვეულებრივ ალბათ არც მისი შვილები არ არიან ჯარში ნამყოფი და არ ჩათვლიან ამას აუცილებლად, იმიტომ რომ ეგ რა ხდება, იცი, ხელისუფლების შემადგენლობა როგორ კომპლექტდება. აი შეხედა, მოვიდა ხო ძალაუფლებაში. როგორ მოვიდა ძალაუფლებაში? მახინაციით, გადატრიალებით, მამაძაღლობით, ფულით, ფული პოლიტიკაში კიდე ცალკე პრობლემაა, ამაზე ცალკე ვილაპარაკებ. მოვიდა, დაჯდა იქ, დაიწყო მახინაციების კეთება და რა ქნა საზოგადოება არ იცნობს იმ ადამიანებს, ვისაც ესენი თანამდებობაზე ნიშნავენ, იმიტომ რომ ესენი ხო არ წამოსულან საზოგადოებრივი ცნობიერებიდან. ეგენი ჩვენ ამათ ხალხს მოპარეს ძალაუფლება რა. და ნუ ნიშნავს მერე ეგერ ალასანიას გუნდში ერთი გამოსირებული ყავდა ვიღაცა, რომელიღაცა სახელმწიფოზე მუშაობს, იცის. თან იცის, რომელი სახელმწიფოს ბოზია რა. აგერ ხიდაშელს ვიღაცა ყავდა დაქვემდებარებაში, ის იცის რომელი სახელმწიფოს ბოზია რა. ამიტომ აი იმ სტრუქტურაში იმის ბოზი დასვა, ამ სტრუქტურაში ამის ბოზი დასვა, იმ სტრუქტურაში იმის ჩათლახი დასვა და საბოლოო ჯამში შეკრა რაღაცა ეგრეთ წოდებული ილუზია, რომ ყველა სახელმწიფოს ჰქონდეს თავისი ინტერესი საქართველოს სხვადასხვა ძალოვან უწყებებში და ჩერეზ ამ ნაბოზვრებით ლაპარაკობს ამ სახელმწიფოებთან. აი ეს არის პრობლემა. და ეს როგორი პრობლემა არის, იცი? ისეთი პრობლემა კი არ არის, რომ ამის შესახებ შეიძლება უბრალოდ კაცმა დაფიქრდე. არა, წესიერ სახელმწიფოში ასეთი ხალხი მინისტრებად, მინისტრის მოადგილეებად, უშიშროების თანამშრომლებად და სამხედროებად კი არა. ციხეში იქნებოდნენ ჩვეულებრივ განწესებული სამშობლოს ღალატისთვის. და ჩვეულებრივ ეხლა იაგო ხვიჩია, რომელიც არის მტერი ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ახალგაზრდობის, ჩვენი მცნობიერების, ამას დემოკრატიით ვერ შეფუთავ. ამას ჩვეულებრივ რაღაცა შირმას ვერ მოახვევ თავზე და ვერ იტყვი, რომ აი ეს პოლიტიკოსია რა. არ არის პოლიტიკოსი, ჩვეულებრივ ჩათლახია რა. მტერია, საზოგადოებრივი ძირგამომთხრელი საქმიანობით არის დაკავებული, მაგრამ სახელმწიფო არ ვარ რა, რომ პასუხი გასცეს. პასუხი რო გასცეს ესეთი სახელმწიფო, ქართული სახელმწიფო არ არის ბატონებო. არის იაგო ხვიჩიას დამქირავებელი ძალა ხელისუფლებაში. დღეს რომ დაჭირდება საპატრიარქოს მიჩმორება, მისცემს უშიშროება დავალებას, მოუგვარებს საქმეს, დაუსვამს წამალაიძეს, წამალაიძე ილაპარაკებს სიმართლეს მაგათზე და მერე ვიღაცა საპატრიარქოში გააკეთებს ზარს და ეტყვის ხედავთ გვეპროჯებო? თქვენ ხო არ დაგავიზღათ, ვინ იღავით? ამიტომ თქვენ ჩუმად იყავით მაგ კარგს ჭამთ, კარგს სვამთ, კაი მანქანებით დადიხართ, საყვარლები, ნარკოტიკის გულისთვის არ გიჭერთ, ციანიდი იცოცხლე, თქვენი გამოგონილია. ამიტომ რა არ გაკმაყოფილებთ? აი ესეთ შეკითხვებს დასვამს. მერე ისინი ყანდურები ხო გადაიხედავენ აქეთ გვერდზე, გადმოიხედავენ აქეთ გვერდზე, შეხედავენ სახელმწიფოს რა ძალაუფლება გააჩნია, გინდა სამართლებრივი, გინდა მორალური, გინდა პოლიტიკური და ასე ხდება ერთმანეთის მიჩმორება. იქედან თუ ვიღაცა ბიტი აღმოჩნდა, კიდე მეუფეებად რო ყავთ ავტომატჩიკები დაყენებულები, ისინი იტყვიან, რომ აი შენ ამას გიზამ, შენ იმას გიზამ, შენ ამას გიზამ. აი ესე ასე იმართება საქართველო და საქართველოს საზოგადოებრივი წყობა. სამწუხაროა ეს. სამწუხარო ასეთი ქვეყანა არ აშენდება. კრილოვს აქვს ერთი, თუ არ ვცდები კრილოვის არის, ხო? ესა ლებედშუკაი რა, კარგი, ჩემ ბავშვობაში გვასწავლიდნენ ამას. გვასწავლიდნენ ამას იგავ არაკია, იმიტომ გვასწავლიდნენ, რომ საერთო აზრი ყოფილიყო რა, პრეამბულა ესეთია, რომ აი ეს ცხოველები იმას წევენ და ვერ გამოაქვთ, იმიტომ ყველა სხვადასხვა მიმართულებით მიდის. და შედეგი არ დადგა რა. და ბოლოში ასეთი ისა გადაწყვეტილება მიღებული მწერალს, რომ когда у товарища согласия нет, на ладых дело не пойдёт. და ძალიან მარტივად ვიტყვი, ეს დედანში ასია და მითო ვთქვი, რომ როდესაც მეგობრებს შორის თანხმობა არ არის, საქმე სამზეოზე არ გამოვა. და როგორ გამოვა, როცა თავდაცვის მინისტრი ცალკე უბერავს, შინაგან საქმეთა მინისტრი ცალკე უბერავს, ეკონომიკის მინისტრი ცალკე убერავს, ივანიშვილი კიდე ცალკე უბერავს, პრეზიდენტი კიდე ის ცალკე მოცემულობა ავის ტრაქშიზის. და არ გავს ეს კრილოვის იგავ არაკს? ხვიჩიას ენით რო კომპრომეტირდება ჩვენი ქვეყნის საპატრიარქო, მე ეკლესიას არ ვეხები, ეკლესია არის უფლის იმყოფება აი ზეცაში, ჩვენ გვაქვს ტაძარი. და ეს ტაძარი ამ ნაძირლების წყალობით უამრავჯერ არის შებილწული და წაბილწული. და თავზე გადავლილი, იმაზე არ საერთოდ არაფერს არ ვილაპარაკებ, ვიღაცა პეტრე კოლხი რო ყავთ. ეკლესიაში თვითონ საპატრიარქოში არის ძალიან სერიოზული ბრძოლები, სარწმუნოებაში, ნუ ძალაუფლების გადანაწილებისთვის, ხო? იქაც ტრიალებს უშიშროება შიგნიდან, იმიტომ რომ არის მცდელობა გაიყოს საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია, როგორც საბერძნეთში არის დაყოფილი სამად თუ ოთხად. და ძალიან ბევრი მცდელობაა, რომ ამ მიმართულებით მოხდეს უფრო პროტესტანტული მიდგომები მიდის. ხო და ამას, რა თქმა უნდა, საზოგადოების ფართო მასებს ამაზე არა აქვთ ცნობა და არ შეიძლება გქონდეთ ამაზე ცნობა, იმიტომ რომ არ არიან სწორად ინფორმირებული რა. არ არიან სწორად ინფორმირებულები და აი ესეთმა ტიპებმა, სხვათა შორის რაც ილაპარაკა წამალაიძემ იმის ეთერში, მაგრამ მღვდლად გახდომასო არაფერი არ უნდოდაო, ამას იმას ასწავლიდიო და რაღაცას დაამთავრებიებიო. და იცით როგორი იყო, აი როგორ მხვდებოდა გულზე, როგორც ესე იგი ჯარში კეთდებოდა ეს, კეთდებოდა რა. ისე ხდებოდა თურმე ეკლესიაშიც რა. ჯარში ყველაფერი რო ქონოდა ამათი გაწკიპინებული ისინი რო იწერებოდა რა, ბიოგრაფიები, ხო. მებრძოლი სული არ ქონდა კაცს რა, რომელსაც თანამდებობაზე ნიშნავდნენ ბატალიონის მეთაურად, ბრიგადის მეთაურად, რომელსაც გენერლის წოდებას აძლევდნენ და ასე შემდეგ. ეკლესიაში, ანუ საპატრიარქოში, ხო? ინიშნებოდნენ ხალხი მღვდლებად, იკურთხებოდნენ მღვდლებად, ყველაფერი ქონდათ სულში სარწმუნოების გარდა. აი ეს არის პრობლემა. ეს არის პრობლემა, ადამიანის მოწოდება და ადამიანის ინტერესი იყო რადიკალურად განსხვავებული ერთმანეთისგან. ეს არის პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ გულახდილად გეუბნებით რა, მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ უახლოეს მომავალში, აი ამ ყველაფერს არ მოუღეთ ბოლო. თუ ჩვენ ეს უბედურება არ დავასრულეთ ბრუტალურად, შანსი არა გვაქვს, ჩვენ არა გვაქვს როგორც ერს, რომ გავაგრძელოთ ცხოვრება. პრობლემა არ არის, კიდევ ერთხელ გეუბნები, დიაგო ხვიჩიაში არ არის ხალხო პრობლემა. პრობლემა არის საზოგადოებაში. საზოგადოებას შეუძლია ეს თამაში მიიღოს ყოველდღიურობად. წესიერ ყოველდღიურობად შეუძლია ეს ყველაფერი მიიღოს, თორე ნებისმიერ წარმატებულ ქვეყანაში, რომ სადაც პოლიტიკოსი იმას იტყვის, რომ იცით რა, მე სასამართლოს იმ მოტივით ავარიდებ თავს, რომ მე მაგას ფიზიკურად გაუსწორდე, ის იმ მეორე დღიდან პოლიტიკას ვერ გააკეთებს. და პოლიტიკა კეთდება როგორც სკამი, ჩვეულებრივ როგორც სკამი ისე კეთდება. ოღონდ უნდა იყოს კარგი ხელოსანი, რომ კარგი სკამი გააკეთოს და არის ახლა იაგო ხვიჩია პოლიტიკოსი? ბიძინა ივანიშვილის ტაკოში მაცხოვრებელი როჟა? მოღალატე, საკუთარი წარმომშობი, თუნდაც ნაცმოძრაობის რა. მოღალატეს ქვია, მოღალატე იუდა. ჩვეულებრივ იუდა გამოიყენა ივანიშვილმა, აგინებია სააკაშვილი, აგინებია ის, აგინებია ის. ტიპი არის, რომელიც ჩვეულებრივ ნეგატივს აშუქებს. მისი მთავარი მოტივი არის გამოვიდეს გააშუქოს ნეგატივი. ამ კაციდან ინიციატივა რამის გაკეთებაზე, რამის წინსვლაზე არასოდეს არ წამოსულა და არ წამოვა. მისი ინტერესი არის დაშალოს სახელმწიფოს ინსტიტუტები და ძლიერება. დაშალოს ჯარი, დაშალოს პოლიცია, დაშალოს საზოგადოება, დაშალოს საპატრიარქო. ეს ემსახურება ამ საქმეს. ეს ემსახურება ამ საქმეს. და უშიშროების სამსახურები, რომლებსაც აქვთ პირდაპირი ვალდებულება აღკვეთონ მისი აქცია ქართველი ერის და საზოგადოების წინააღმდეგ, პირიქით ხელს უწყობს მას ამ საქმიანობაში. მას აძლევს პრიორიტეტს ამ და ერთ-ერთ სხდომაზე სხვათა შორის იმას ვერ ვიტყვი, რომ რასაც ამბობს 100%-ით ტყუილია. იაგო ხვიჩიას აქვს გველის ნიჭი იმისთვის, რომ ადრე ნაციონალურ მოძრაობას დაქვემდებარებული კონსპირანტი ბოზები, როგორც არის მაგალითად ჩაჩიბაია გენერალი რო გახადეს, ესენი ეხლა სამღვდელოებაში ვისაც ეხება, ნუ იცის რა, რა დონის შეცოდებებში არიან შესული და რა დონის დაშორებული არიან რა საქმიანობას, ხო? და მაგაც ელაპარაკობს. და როცა იცის ვიზე ლაპარაკობს, ხო? ყოველთვის აქვს მას დიდი ფორა. ეხლა ვიღაცა რუსი მიწერს, რო შენო ქართველი ხარო? ნუ რა უნდა რა პასუხი უნდა გავცე რა. მთელი უბედურება რა არის, იცი? ეს ხალხი თვითონ ვინც ამას აკეთებს, ქართველი არ არის. ისინი არ არის ჭეშმარიტი ქართველები, ესენი არიან გვარდგადაკეთებული ნაბოზრები რა. მე არავის არ ვეხები, არავის შეურაცხყოფა არ მინდა მივაყენო, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ესენი არიან სომხები, ან არიან აზერბაიჯანელები, ან არიან სხვა კონფესიის წარმომადგენლები. კიდევ ერთხელ ვიტყვი გულახდილად, რომ მე არა ვარ წინააღმდეგი არც ერთი ეროვნების რა. არც ერთი ეროვნების და არც იმის წინააღმდეგი არა ვარ, რომ საქართველოს საპარლამენტო ცხოვრებაში ამ ადამიანებმა, რომელიც ჩვენი საზოგადოების წევრი არიან, ჰყავდეთ თავიანთი წარმომადგენელი და რა თქმა უნდა დაიცვან ინტერესები, გინდა თავისი საზოგადოების, გინდა თავისი რელიგიური და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც ეს ადამიანები აკეთებენ სიყალბეს და სხვისი სახელით, სხვისი გვარით ცდილობენ არაქართული საქმის გაკეთებას, მათ შორის ბევრი ქართულადაც კი ვერ ლაპარაკობს, ხო? ნუ ახლა ამაზე ცოტა არ იყოს მაქვს, ცოტა ბრუტალური შეხედულებები მაქვს რა. ჩემო კარგებო, ამის მაგალითია ის, რომ როდესაც ესეთი თამაშები მიდის საზოგადოების წინა ხაზზე, აუცილებლად რაღაცა ფუჭდება უკანა ხაზზე. აი მაგალითად რა ფუჭდება უკანა ხაზზე, ხო? ივანიშვილის არიერგარდში მყოფი ნარკომანი, ლაპარაკი მაქვს გია ვოლსკიზე, ალბათ ამას არც უნდა დამალა, რომ ეს არ არის ქართველი. ლაპარაკობს ხიდაშელთან, ამის დედას შევეცი მე ამ ხიდაშელთან, ერთისიც დედა მოტყან, იმ თინა ხიდაშელისიც და მისი მოგვარისიც. ეგ რუსეთის ფედერაციის ემისრად რო დგას და ერთმანეთში აქვთ დიალოგი, შეხვედრები, ურთიერთობა და სიყვარული. ახლა გია ვოლსკი ყოფილი პუტჩისტი, ყოფილი ნაბოზვარი, შევარდნაძის ტრაკნახოცი როჟა არის და პლუს ამას თავისი დოზა გეროინი სახლში მიდის, როცა ჭირდება და ასე შემდეგ. ეგ ახლა ყველამ კარგად იცის, ვინც ძალოვანი უწყების წარმომადგენელია, ვინც საადვოკატო სფეროში მოღვაწეობს, ვინც ახლო არის იმ პოლიტიკურ ფაფასთან, რაც იხარშება საქართველოში, ყველამ იცის, ჩვეულებრივ როგორი პოლიტიკური ბარონიც არის გია ვოლსკი რა. ხო და ნუ ამ გია ვოლსკიმ აი ამ ადუღებულ პერიოდში რა, როდესაც ხვიჩიამ დააბათქუნეს იქ, როდესაც ხვიჩია გამოდის და საზოგადოებას ტვინს ურევს, ხო? აქ არის გია ვოლსკი გამოდის გია ვოლსკი და ლაპარაკობს გია ვოლსკი ლაპარაკობს ჩვეულებრივ თუ როგორ უნდა მოხდეს საქართველოში კონფედერაციის შექმნა. ანუ რა უნდა მოხდეს, იცით? როგორ უნდა გაკეთდეს საქართველო კონფედერაციულ სახელმწიფოდ აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან, აი ზუსტად ამ სიტყვებით მე მივიჩნევ, რომ ეგ არის სერიოზული პრობლემა და ამას სჭირდება სერიოზული ყურადღება. კარგი, ჩემო კარგებო, მე ეხლა ამ საუბარს დავასრულებ რა, მაგრამ უახლოეს დღეებში აუცილებლად გავაკეთებ ფართო განხილვას ამ საკითხზე, რომ ყველამ იცოდეს რა. ყველამ იცოდეს თუ რა ხდება რეალობაში ქვეყანაში რა. მე ყოველთვის ვიქნები იმის გამჟღერებელი თუ რას ატარებენ ეს საზიზღარი ადამიანები და მერე თავს იმართლებენ, რომ ეს ასე არ ხდება და ის ასე არ ხდება. ერთ პატარა რაღაცას ვიტყვი რა, აგერ რასთან გვაქვს საქმე რა. ეხა აფხაზეთი და ცხინვალის ეგრეთ წოდებული რეჟიმი, რომელიც ცდილობს საქართველოსთან შექმნას კონფედერაცია, ამას აქვს ჩვეულებრივ თავისებური პოლიტიკური შტრიხები აქვს. თუ ოდესმე საქართველომ დაუშვა ამათთან აღიარებულ კონფედერაციაში შესვლა, როგორც არის ვთქვათ საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოდან, აფხაზეთის როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოდან, თუთუ ეშმაკს, იქეთ ცხინვალის რეჟიმის სახელმწიფოს ეგრეთ წოდებული გაერთიანება და გარკვეული დროით ერთი ქოლგის ქვეშ მოთავსება როგორც სახელმწიფოსი, თუ ესეთი რაღაცა მოხდა და შემდეგ, რა თქმა უნდა, მიიღეს იმის გადაწყვეტილება, რომ ერთმანეთიდან გავიდნენ, დაიშალონ სახელმწიფოები, მერე საქართველოს არ ექნება არანაირი პრეტენზია აი ამათი ეგრეთ წოდებული სახელმწიფოები გამოაცხადონ დე ფაქტო სახელმწიფოებად. აი რა კუკლაში შედის დღეს საქართველო და როგორი თამაშების მსხვერპლი ვხდებით ჩვენ ვიღაცა გია ვოლსკის და ვიღაც აი ამ პატარა ნაძირლების და ნაბიჭვრების დახმარებით და საზოგადოება უყურებს საპატრიარქოს ბრძოლებს, აგერ იაგო ხვიჩიას მასხარულ დამოკიდებულებას, კანონის აგდებას, ჩაძაღლებას, ჩამახინჯებას და ჩვენ ვაგებთ ომს, საქართველო აგებს მცდელობაა იმისი, რომ საბოლოოდ პოლიტიკურად და დიპლომატიურად ჩვენ დავკარგოთ ჩვენი ქვეყანა ილუზიური გაერთიანების საფუძველზე. აი ახლა რატო ხდება ეს ყველაფერი რა? ეს რატო არიან ესენი ასე მაინდამაინც აჟიტირებულები? აი გია ვოლსკი რატო არის, ხიდაშელს რატო ხვდება, რატო არის ესეთი ფარული მოლაპარაკებები საქართველოს ზურგს უკან, საზოგადოების ზურგს უკან? იმიტომ რომ ნუ ამათ აქვთ ფინანსური დაინტერესება და ლაპარაკია რა, ნუ თუ ესეთი თემა მოხდა, თუ ესეთი ეკონომიკური რაღაცა მიმოხრები დაიწყო, შენ ეს წილი გექნება, იმას ის წილი ექნება, იმას ის წილი ექნება. გულახდილად გეტყვით რა, მე არა ვარ წინააღმდეგი, რომ თუნდაც აფხაზეთში, თუნდაც ცხინვალში მოხდეს რა, ჩვენი ურთიერთობების აღდგენა მოხდეს, ჩვენი მიმოსვლა მოხდეს ეკონომიკური, საზოგადოების ურთიერთობა მოხდეს, თუნდაც პირველ ეტაპზე დაიწყოს ეს, მე ამის წინააღმდეგი არა ვარ, მაგრამ როდესაც ეს ყველაფერი ანგარებით ხდება, როდესაც ეს ყველაფერი მართულია, როდესაც ამ ყველაფერში თავიდანვე არ არის ერის და საზოგადოების ინტერესი და არის ოლიგარქიული მმართველების, მეგობრების, ახლობლების, ამ დაჯგუფებათა წარმომადგენლების ეკონომიკური კეთილდღეობის ინტერესი, ხო, მე ამას გავემიჯნები ყოველთვის. და ყოველთვის ვიტყვი იმას, რომ ეს არ მოუტანს ერს და საზოგადოებას კეთილდღეობას, ეს ჩვენ რაღაცნაირად არ გვაგვაუმჯობესებს. არა, ეს მიგვიყვანს სერიოზულ თხრილთან, ესეთი არაგამჭირვალე მიდგომები. ესეთი სიბნელე ჩვენ საბოლოოდ გამოგვითხრეს ძირს და საბოლოოდ მიგვიყვანს ჩვენ იმ დილემასთან, რომლითაც მერე ვერასოდეს ჩვენ შვილებს თვალებში ვეღარ ჩავხედავთ. ახლა გარკვეული შანსი არის რა, გარკვეული რაღაცნაირად ის კიდე არის, რომ დროთა განმავლობაში ჩვენ კიდე გამოვთქვათ პრეტენზია. რა თქმა უნდა, საერთაშორისო პოლიგონზე, რომ ამ ტერიტორიასთან მიმართებაში მით უმეტეს ახლა როცა მძიმე ვითარებაა უკრაინაში, როდესაც რუსეთი ესე აწარმოებს ღია საბრძოლო მოქმედებებს იქ, კიდე შეგვიძლია რა, გარკვეული პოლიტიკა ეს არის ხო, პოლიტიკა არის დროსა და სივრცეში განხორციელებული ქმედებათა დელეგირებული მსვლელობები, ხო? კიდე შეგვიძლია ამ ყველაფრიდან რაღაცა მივიღოთ ალბათ, მაგრამ თუ ასე გაგრძელდა მოვლენები, თუ ამ მოვლენებმა ჩვენ მიგვიყვანა იმ მდგომარეობამდე, რომ შევედით ამ თამაშში, იურიდიული დოკუმენტი შეიქმნა საქართველოს ინტერესების საფრთხე, ეროვნულ საფრთხეებთან მიმართებაში ილუზიური ფანტომის ქვეშ, როგორც გითხარით რა, თითქოს დღეს ვერთიანდებით და ხვალ ვიშლებით იმის უფლებით, რომ ნებისმიერ სახელმწიფოს შეუძლია მსოფლიო აღიარების ქვეშ იცხოვრონ, ხო? ეს ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ მოგვწონს და დაგვამარცხებს რა. ერთი ბატონს უპასუხებ, აქ წავიკითხავ. ბატონი სვამს აგერ შეკითხვას, რომ როგორ ფიქრობთ თქვენ, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად ქართველი ერი რომ არსებობს, ესო რისი დამსახურებაა? ჩვენ ეს ინერციით ხდება. გულახდილად გეტყვით, აქამდე ისტორიულად როგორ მოვედით, ხო? ეგ იყო ღმერთის დამსახურება, იმიტომ რომ საქართველოს უდგა ისეთი დღეები, რომ ნამდვილად შეიძლება ყოფილიყავით და არ ყოფილიყავით, მაგრამ ამ კონკრეტულ სიტუაციაში ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ეს ყველაფერი ხდება ინერციით. ჩვენი ბიუჯეტი ჩვეულებრივ მიბმულია დიდი გეოპოლიტიკური სახელმწიფოების საგარეო დაზვერვის იმაზე, რა ქვია. ბიუროზე. აბა როგორ გგონიათ თქვენ ახლა ამგენმა თავისით მოახდინეს ამ ეკონომიკური ზონის დაკავება და თქვენ როგორ გგონიათ დღეს ახლა თურქეთს რომ მოუნდეს საქართველოში ვერ შექმნის პროდუქტულ კრიზისს? მე ბიოლოგიურ კრიზისზე არა მაქვს ლაპარაკი. ჩვეულებრივ განახორციელებს, აი მაგალითად რო არ შეუშვას ჩვენი მოქალაქეები იქ სამუშაოდ, ეგ უკვე პრობლემას გამოიწვევს. მარტო თურქეთის მიმართულებით რო ვილაპარაკოთ. და იმაზე რო ვილაპარაკოთ, რო შეწყვიტოს პროდუქტის მოწოდება და როგორ პროდუქტს გვაწოდებს, კიდე ეს ცალკე პრობლემა არის რა რას გამოიწვევს. ეს ყველაფერი მათემატიკურ ფორმულებში აქვს დადებული მაგათ უნივერსიტეტებს და მაგათ სახელმწიფოებს და მარტო თურქეთს კი არა, იქეთ რუსეთს და ყველ ჯერ ერთი ბიჭო, ქვეყანას, ჩვენ სახელმწიფოს სომხეთთან მიმართებაში ვერ გაუტარებია პოლიტიკა. ჩვეულებრივ პოლიტიკა ვერ გაუტარებია ქვეყანაში სახელმწიფოებრივი სომხეთთან, რომელიც გაეროში გამოდის ყოველთვის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ და ხმას არ აძლევს აფხაზეთში ქართველი ტოლვილების დაბრუნებას. სომხეთი, რომელიც თავიდან ბოლომდე სასურსათო გეოპოლიტიკური, გეოსტრატეგიული და ამ ტრასებით დამოკიდებულია საქართველოს ცენტრალურ იმაზე, მაგისტრალზე. და ამ ხელისუფლებას ეს ვერ გამოუყენებია იმისთვის, რომ ნუ კავკასიაში აგერ საკუთარი ინტერესები დაიცვას. ნაცვლად ამისა აკეთებს რას, იცით? თამაშობს ალიევსა და იმის რეჟიმს შორის და ხან იქ დარბის და ხან სომხეთში ჩადის და ხან რაღაცა მარაზმს აკეთებს და ვითომ მედიატორის როლს თამაშობდა კაცი, რომელსაც ერთი საათი იმის უფლება არ ჰქონდა ღარიბაშვილს მიეღო, ხვალ პრემიერ-მინისტრი იქნებოდა თუ არა, ამ გადაწყვეტილებას ვერ იღებდა. ეს არის რეალობა. აი, ეხლა როგორც გინდათ ისე იმას ქენით ჩათვალეთ ეს ყველაფერი, მაგრამ აბსოლუტურად მიუღებელია, როდესაც აი ესეთ პოლიტიკურ მმართველობაში იმყოფები რა. აი ეხლა ნახე, აგერ ქალბატონო მოგვიყევი ოსეთის ომის ისტორია, ოსეთის არა გენაცვალე რა. ოსეთის არა. ჯერ ერთი პირდაპირ რო გითხრათ, არ შეიძლება ფიგურული წინადადებათა წყობა გაიგო ესე გაიგო პირდაპირ და მერე სომხეთს რას ერჩიო რა. აი ნახეთ ერთი წუთით. მოგესალმებით. პირველ რიგში, ჩემგან თუ გინდა რომ გაიგო ამ ომის ისტორია, ეს უკვე პრობლემაა ქალბატონო ანანო, იმიტომ რომ. ალბათ თქვენ იმას საგში უნდა ბრძანდებოდეთ, რომ საკუთარი ქვეყნის ისტორია მით უმეტეს უახლესი უნდა იცოდეთ. მე დღეს აქ ისტორიის გაკვეთილს არ ვატარებ, მაგრამ ის რომ საქართველომ დაკარგა ეს ორი ტერიტორია, აფხაზეთის და სამაჩაბლოს, ეს იყო არასწორი პოლიტიკის შედეგი. კიდე ერთხელ გეუბნებით რა. ერთადერთი რაღაცა იმ წამალაიძემ სწორად თქვა, იქ იყო კაციო, რომელიც ლაპარაკობდა იმპერია ინგრევა და ნანგრევებში ნუ მოყვებითო რა. აი წარმოუდგენელია ახალგაზრდა სახელმწიფოს ქონოდა იმის გააზრების უნარი, რომ სწორი საგარეო პოლიტიკა თავის დროზე დაეგა, ვინც ცადა, ზვიად გამსახურდიამ ის კაცი მოკლეს. ხო და როდესაც არარსებულმა სახელმწიფომ საქართველო, პირდაპირ გეუბნებით ამას, შევარდნაძის ეგრეთ წოდებული მმართველობით დაიწყო ტრაკის თამაში, რუსეთის ფედერაციამ განახორციელა ეს აქტი, ჩადებული ნაღმები სამაჩაბლოსა და აფხაზეთში. აი ეს იყო რეალობა. ეს იყო რეალობა. და გამოიყენა ამაში საქართველოს მოსახლეობის ემოციები. და წარმოუდგენელი იყო ამ ომში ჩვენი გამარჯვება. ძალიან მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ დანარჩენი ყველაფერი იყო მანიპულაცია და ამ მანიპულაციას აღუვებდა რუსეთის ფედერაცია და ქონდა მას ამისი გეოპოლიტიკური შესაძლებლობები. აი მაგალითად ძალიან მარტივად გეტყვით ახლა აგერ რა. ყარაბაღის კონფლიქტის ის აიღეთ რა, ეს ხო არ ხდებოდა 90-იან წლებში და უფრო ქვევით. სადამდე ჭირდებოდა რუსეთის ფედერაციას ეს ყველაფერი გეოპოლიტიკურად მართა სომხეთის სასარგებლოდ, მაგრამ როგორც კი დაიწყო დიდი გეოპოლიტიკური ცვლილებები და რა თქმა უნდა თავისი საბრძოლო პროცესები გაშალა უკრაინაში, იმის გამო რომ უკრაინის მხარდამჭერად გაეთიშა თურქეთი, ჩვეულებრივ მისცა აზერბაიჯანს პრიორიტეტი ყარაბაღში. აი როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი და ახლა თუ თქვენ არ იცით რომ აზერბაიჯანი და თურქეთი აი ხშირად ერთ სახელმწიფოს უწოდებენ ორ ერთში რა. ეს რელიგია ერთი, მიმართულება ერთი, გენეტიკური კოდი ერთი და გეოპოლიტიკური ინტერესიც ერთი, რა თქმა უნდა, ხო? აი ასე იქცევა რუსეთი. რუსეთს საკმაოდ ძლიერი საგარეო დაზვერვის და გეოპოლიტიკის გამოცდილება გააჩნია. ეს არის სამართალმემკვიდრე იმ დიდი გეოპოლიტიკური დერჟავის, რომელსაც ერქვა საბჭოთა კავშირი და ეხლა პატარა საქართველო თავისი როგორ გითხრათ, რა დავარქვა შევარდნაძის ხელისუფლებას, მერე სააკაშვილის ხელისუფლებას, ან თუნდაც ივანიშვილის ხელისუფლებას რა. ერთადერთი კაცი, ვინც იყო, იყო ზვიად გამსახურდია და ყველას ახსოვს მისი წარმოებული პოლიტიკა, როგორ შეუსრულა იქ ბორის ელცინს თავის დროს. როგორ ჩამოიყვანა, როგორ მე არ მინდა ყველაფრის ამ ბლოგში მოყოლა, მაგრამ უნდა იცნობდე შენი ქვეყნის ისტორიას, რომ ამ ყველაფერზე ილაპარაკო რა. ეგ არის სიმართლე. ხო და ნუ ეს ადამიანი მოცილებული იქნა მმართველობიდან 6 თვე არ აცადეს ხელისუფლებაში ყოფნა და მერე სულ საქართველოში ხელისუფლებები იცვლება, რა თქმა უნდა, არა ქართული ინტერესით, არა საქართველოდან, არა ქართველი ერის და მისი საზოგადოების გავლით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ასე ხდება ყოველთვის. და ახლა დღესაც ანალოგიური იქნება აგერ, იმიტომ რომ ილუზიური მშვიდობაა ქვეყანაში და არსებობს ბევრი იაგო ხვიჩიები, ბევრი ყანდურები, ბევრი ვოლსკები არსებობს ქვეყანაში, ბევრი გუბაზები არსებობს, ბევრი ეკაბესელი ბოსელიები არსებობს და არსებობს საზოგადოება, რომელიც პოლიტიკურად დეაქტიურია. ეს საზოგადოება არაა მიმართული საკუთარი ინტერესების დაცვისთვის, არ არის, განათლება არ არის ქვეყანაში. ყველაზე დიდი ბომბი ჩადებულია იმაში, რომ სახელმწიფომ არ აღზარდოს მოქალაქე, რომელსაც ექნება პასუხისმგებლობის უნარი, თავისუფალი აზროვნების უნარი. წესიერ სახელმწიფოში ამ მოქალაქეს ამზადებენ ჩვეულებრივ იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მიიღოს, რო გახდება 18 წლის, რა არის იმისთვის კარგი, რა არის იმისთვის ცუდი, რა არის მისი სახელმწიფოსთვის კარგი, რა არის მისი სახელმწიფოსთვის ცუდი. და ჩვენს ქვეყანაში არიან ადამიანები, რომლებიც ხდებიან პარლამენტის წევრები და ამბობენ, რომ კანონი მათთვის არაფერია და ისინი ფიზიკურ ძალას მიანიჭებენ პრიორიტეტს. და ამას ამბობენ პარლამენტის წევრები, როდესაც მათი შეგნების დონე უნდა იყოს იმხელა, რომ უნდა იცოდეს, რომ ძალის გამოყენების უფლება ესაა სახელმწიფო პრიორიტეტი. მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო პრიორიტეტი და სამართლებრივ სახელმწიფოში ყოველთვის ასე ხორციელდება ეს. და შენ გყავს მოქალაქეები, ახალგაზრდები, რომლებიც გახდებიან სრულწლოვნები და ექნებათ მათ თავისი ხმის ამომრჩევის კონსტიტუციური უფლება და ამ საზოგადოების იდეალები მერხიდანვე არის სხვა სახელმწიფოს იმაში, რა ქვია, ჩართული და სხვა სახელმწიფოს მიმართულებაზე გადასული და მოწონთ ამერიკაში როგორი ცხოვრება, მოწონთ თურქეთში როგორი ცხოვრება, მოწონთ იტალიაში როგორი ცხოვრება, ან როგორ წავიდნენ სხვაგან სამუშაოდ, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და პატრიოტიზმის დეფიციტია ქვეყანაში. პატრიოტიზმის დეფიციტია პოლიტიკაში, პატრიოტიზმის დეფიციტია ქართულ სპორტშიც იქამდე რა. ყველა მიმართულებაზე არ რომ აი მაგ ფეხბურთი აიღეთ. მაგაზე კიდე ცალკე გასარჩევი თემაა და სალაპარაკოა ეს ასე რატო არის? პატრიოტიზმის დეფიციტი, ანუ ვინ აკეთებს ასეთ იმას, რა ქვია, კაბალას ქართულ ფეხბურთში? იმიტომ რომ გუნდურობის ის არ შეიქმნას, საერთოდ ერის ფსიქოლოგია, ერთიანობის ფსიქოლოგია, ხო? და გუნდურობის ფსიქოლოგია, ეს ძალიან მოქმედებს ქვეყანაში პოლიტიკურ პროცესებზე. და აი მოქმედებს, იმიტომ რომ აი ესეთ მდგომარეობაში ვიმყოფებით ჩვეულებრივ ნარკობარონებს, აი ამ პოლიტიკურ ბარონებს, აი ამ საზიზღარ ადამიანებს უკავიათ ხელში ყველანაირი ბერკეტი ძალაუფლების და ლაპარაკობენ დღეს ქართველი ხალხის სახელით და გეუბნებით, მე რეალობას მინდა ყველა მანდილოსანს მიულოცო, მათ შორის ვისარგებლო შემთხვევით და 8 მარტი არის და მინდა რომ ყველა მანდილოსანს მიულოცო, მაგრამ ქვეყანაში, სადაც 200 ლარია პენსია, 300 ევრო და 200 ევრო უნდა ყვავილის ბუკეტებს რო იყიდო რა. ესეთი რაღაცა ეგერ ევროპაში არ ხდება და საქართველოში ასე ხდება. და კარაქი 20 ლარი ღირს 250 გრამიანი კარაქი. ქვეყანაში, სადაც 200 ლარია პენსია და 100 ლარი აქვს იმას ომის მონაწილეს, რომელმაც 20 წელიწადში ეგ სამი ორი ომი გაიარა სახელმწიფომ. ბევრი პრობლემებია და უმთავრესი პრობლემა არის საზოგადოების გათიშულობა და არასწორად აღქმა პოლიტიკური მოვლენების. ეს არის პრობლემა. აი აქ მინდა ყოველთვის დავბრუნდები ამას, მე ყოველთვის ვილაპარაკებ, ამას ჩემი პრობლემა მდგომარეობს ამ წუთას იმაში, რომ მე არა მაქვს მეტი დრო, რომ დროულად უპასუხო ყველანაირ ამ მოვლენებს რა. არ ვიცი მე აქ ახლა 1000 პროვოკატორი რაღაცას დაწერს სუსის წარმომადგენელი, მე მაგათ არ ვაპირებ რაღაცას უპასუხო. და არც მაქვს მაგის სურვილი, ყველას თავისი აზრი აქვს, აზრის გამოხატვის უფლება აქვს, მაგრამ ის რეალობა რაც ჩვენ ქვეყანაშია, სამწუხაროდ ეს რეალობა არ იცვლება და რა თქმა უნდა არც შეიცვლება უახლოეს მომავალში რა. იცით რა მიკვირს კიდე აი რაზე გავაკეთებდი აქცენტს და ალბათ გავაკეთებდი ამ აქცენტს ყველაზე მცირედ, როდეს ყველაზე იმათ, ყველაზე ხაზგასმით გავაკეთებდი რა. იაგო ხვიჩია, როდესაც გამოდის და ლაპარაკობს ქართულ ჯარში სავალდებულო გაწვევების გაუქმებაზე რა. ეს ნაბიჯვარი ერთი არ გამოსულა და არ უთქვია, რომ როცა იყო ის მისიები ავღანეთში, ერაყში, ეს მისიები უნდა შეწყდესო, აი ესეთი კონტინგენტით, როგორცა ვარ წარმოდგენილიო, ხო? მაგალითად, ხო, ევროპის წევრი ქვეყანა არის საბერძნეთი, თქვენ იცით, ხო, 7-8 ჯარისკაცი ყავდა გაგზავნილი ერაყში. 7-8 ჯარისკაცი ყავდა გაგზავნილი რა. ჩვენ 1000-1500 კაცი ამერიკის და გერმანიის მერე ჩვენი კონტინგენტი ეს პატარა ქვეყანა, რომელიც არაფრის წევრი არა ვართ, ვიყავით იქ წასული და მსხვერპლიც რა თქმა უნდა იყო რა. ერთი არ გამოსულან ესენი და ამათი ტუალეტის პოლიტიკური ძალა და ერთი არ უთქვიათ, რომ აი ესეთი გაწვევები უნდა გაჩერდეს. რატო? იმიტომ რომ ავღანეთიდან საქართველოში მოედინებოდა ნარკოტიკი, ეგრეთ წოდებული სუფთა. ხო და აი ესენი ეს დედამოტყნულები ამ ყველაფრის წილში იყვნენ რა და აი ამ ნარკოტიკების შედეგი, რა თქმა უნდა, აგერ არის საზოგადოების ტყავზე არის იგრძნობა ეს ყველაფერი როგორ არის და რანაირად. მე ახლა ამ ეთერში ამაზე ლაპარაკი არ მსურს, იმიტომ რომ ნუ ამ მოკლე პერიოდში იმას ვქენი, რა ქვია, სერიოზული მხილებები გავაკეთე ამათ ეგრეთ წოდებულ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით და როგორც უყურებ მე მაგათ პროპაგანდოლებს აეწვათ იქ ვიღაცა ნინი ბადურაშვილები რო ყავთ, ნარკორეალიზატორები, ეგრეთ წოდებულ ფეშენ ბომონდში და არა ისა კიდე კოკი ფერაზე მეტრაკეები რო ყავთ და კიდე ისინი ანდრე ჯოხაძეები და აი ესეთ როჟებს ტკივათ რა ეგ ყველაფერი რა, სერიოზულად ვინც ქმნის მერე. პოლიტიკას ხელისუფლების, ამათ კიდე ცალკე მოვუბრუნდები, ამაზეც კიდე ცალკე ამაზე მოვიცლი. მე ამ შემთხვევაში მინდა რომ უბრალოდ ნათელი მომეფინა აი ამ სიმასხარავაზე რაც ხდება, ვინც რევს წყალს და მერე ვინც იჭერს ამ ყველაფერში თევზს რა. აი ეს მინდოდა მეთქო და დანარჩენი ახლა თქვენ გადაწყვიტეთ, თქვენ შეხედეთ, თქვენ აწონეთ, თქვენ დაწონეთ, თქვენ თვითონ გაანალიზეთ რასთანა გაქვთ საქმე და ნუ გამოიტანთ რა თქმა უნდა. მე მჯერა რომ თქვენ ყველას გეყოფათ გონება, გამოიტანოთ ამ ყველაფრიდან, ამ რებუსებიდან აზრი, რასაც გეთამაშება თქვენ საქართველოს ხელისუფლება რა. აი ამის თქმა მინდოდა სულ. გისურვებთ წარმატებებს და აუცილებლად იქონიეთ სიფხიზლე აი ამ უბედურებასთან მიმართებაში..